ფორმის გარეშე მოძრაობ, რას ნიშნავს? შეიძლება ამიხსნათ. მოიხსენი ბიჭო მას მოიხსენი. ანუ არ მიერ. სამუშაო ფორმის გარეშე. სამუშაო ფორმის გარეშე ვასრულებ სამსახურო მოვალეობას, იმას მეუბნებით თქვენ? არა, არ ვიცი მე თქვენ რას ასრულებთ. გეუბნები რომ ფორმის გარეშე. თქვენი ბეჯი წარმიდგინეთ თუ შეიძლება. წარვადგინე უკვე როცა გამოვიმართე. კარგი, პროკურორი სად არის? ბატონო, ერთი წუთი ბატონო. სხვა რაღაცას გეუბნებით. მუშაობთ არმიაში და გარეთ ხართ ფორმის გარეშე თქო. ხო? ხო და თქვენ რა იცით მერე მე ეგება სამსახურში მივდივარ, სამსახურიდან გამოვედი, შტატებიდან მივდივარ. ვინმე რამეს თავს დაუწიეთ თუ შეიძლება. ბიჭო? აბა რას მეუბნები ძმა? ბიჭოთი მომართავ? კი, ბიჭოთი მაგმართავ შენ. ორი წამით გესაუბრებით. ბიჭოთი მომართავ თქო? ორი წამით, მისმინეთ, გესაუბრება ჯანდაცვის მინისტრი. რა ხდება სიტუაციაში რომ გამარკვიოთ თუ შეიძლება? გენერალურ პროკურორს ვითხოვ. აუ ძალიან კაი. უყურე. აგენტოს მომისმინეთ ერთი წამი დამთავრებიეთ. მომცას სერტიფიკატი. ვეუბნები მომიცი პასპორტი თქო. სერტიფიკატი რაში საბუთები გადმომაწოდეთ თქო. ხო, საბუთები, მერე საბუთები სხვა რაღაცაა. ორი წამით. მუშაობ თუ არ მიკითხია, ჯერ ერთი. ერთი წამი დავასრულებ. პირველ რიგში იგულისხმება პასპორტი, იდენტიფიკაცია რო იდენტიფიკაციას ახდენ სერტიფიკატით, პატივცემულო, აი. უკაცრავად ფორმის გარეშე თან დაგაქვთ სერტიფიკატი? ფორმის გარეშე სერტიფიკატი ყველას აქვს პატივცემულო. არა, გეშლებათ რაღაც. მეშლება? ოფიციალურ დოკუმენტაცია და კანონმდებლობა მაჩვენეთ თუ შეიძლება ეხლავე რომ ფორმის გარეშე არა აქვს უფლება ადამიანს სერტიფიკატი ქონდეს თან. მეც რო გადმომაწოდოთ შეიძლება. ბეჯი თან გაქვთ ბატონო? ბატონო? ბეჯი თან გაქვთ? ბეჯი არა მაქვს თან პატივცემულო, რას მეუბნებით ვერ ხვდები. გამარჯობა. სერტიფიკატსა და ბეჯს შორის დიდი განსხვავებაა. კაი, ორი წამი გადმომაწოდეთ, გადმომაწოდეთ. კარგი. კარგი. თქვენი ბეჯები სულ ყველას თუ შეიძლება მაჩვენეთ რა. თქვენის ამავედროულად წინ რომ მიდგახართ. კი ბატონო, ჯერ თქვენ რო გადმოცეთ. გადავხედოთ. მარტივი ხელის მოძრაობით გამორთვის, დაანახეს ბოდიკამერას, კი ბატონო, დაუბრუნებს უკან. ხო მე გადმოგართეთ, კაი, იცით თუ შეიძლება. ამავე დღეს უკვე რომ არ ჯერჯერობით და სერტიფიკატს და გარდაჭერას უნდა მინდივიცი. გამორთობის გარეშე გადახედავს. გასაგებია. რისი მინისტრი ხართ? ჯანდაცვის. გასაგებია. გენერალპროკურორი თუ არ შტატებში? არ ვიცი ბატონო. არ გაქვთ ერთი ინფორმაცია? წუთი, ერთი წამი ბატონო სტრულ. თქვენი სახელი და გვარი რომ მითხრათ რა. ვის ეუბნებით, მე მეუბნებით? თქვენ. აა გორდეჰენესი. Golden Hands, რითი გორდეჰენესი. გორდენ, ხო? აუ რაღაც ადგილზე. ბატონო გორდენ, ერთ-ერთი მიზეზი მითხარით ბატონი გენერალური პროკურორის შეწუხების მიზეზი. პატივცემულო, ბიჭოთი მომართავ, ტონს უწევ ჩემთან მიმართებაში. დიახ, ეგ ეთიკური არის და შეიძლება. მომისმინე ორი წამი, როცა სახელი არ ვიცი, რითიც მინდა იმითი მოგმართავ ჯერ ერთი, მითხარი სახელით დამიძახეო. მერე მეორე, გეუბნები პასპორტი მომეცი თქო, თქვენი დოკუმენტები მომეცი თქო და სამსახურის სერტიფიკატს მაძლევ. იდენტიფიცირება სამსახურის სერტიფიკატი დასახდე, არ მაინტერესებს. არა, ტონს დაუწიე თქო. არ მაინტერესებს. მე ესე ვლაპარაკობ, შენ ვერ კარგი, გავარკვიოთ გენერალ პროკურორთან. მოდი აქ, სად მიდიხარ? ხო ჩაკიდებ, ხო წაგიყვან სადაც. გენერალ პროკურორი, რას იზამ? მოდი აქ მეთქი, გადმოდი. ვაიმე. გადმოდი. მე არ ვაპირებ ისე ადამიანთან საქმის გახმარს, რომელიც ბიჭოთი მომემართება. გადმოდი. ჯობია იარაღი დაუშვათ. გადმოდი. კიდევ ჯობია იარაღი დაუშვათ თითოეულმა აგენტმა, მოგმართავთ. დაემორჩილე ჩემს მითითებებს და რას დავემორჩილო? ვის როგორ რომელ ადამიანს უნდა დავემორჩილო, რომელიც ბიჭოთი მომართავს, იარაღს მიმიზნებს და საუბრის ინტონაციას ვერ არჩევს უცხო ადამიანთან. როდესაც სამსახურო მოვალეობას და საპროცესო მოქმედებას ასრულებს. ენა ნუ გერევა ჩემო. ენა გერევა თქვენ პატივცემულო და ჯობია ეს სიტყვები შეარჩიოთ. მოდი მეთქი ბიჭო მანქანიდან გადმოდე ბოლო ჯერ გაქრული. თქვენი ბეიჯი წარმიდგინეთ პირადად. მე რამდენჯერ წარმოგიდგინეთ? მესამე? წარმიდგინეთ, დიახ, მე არ დამინახავს. ცხრა ადამიანი ბრძანდებით აქ. ჩემი პრობლემა არ არის, სამჯერ წარგიდგინე. გენერალურ პროკურორს გადაეცი თუ შეიძლება. რა მე გადავცე? ერთი წუთი. მოქმედი თანამშრომელებს გვემზადებით. არ დაქოქო მანქანა და რო გელაპარაკები გადმოდი მანქანიდან. საუბრის ინტონაცია შეარჩიე, პატივცემულო, კიდევ ერთხელ გეუბნები, ვისთან როგორ ისაუბრო. კიდევ ერთხელ გეუბნები. მანქანიდან გადმოდი. კანონიერი მოთხოვნაა ეს და საფუძველი მითხარი მანქანიდან გადმოსვლის. საფუძველი მითხარი მანქანიდან გადმოსვლის. უნდა გადაგამოწმო, გადმოდი მანქანიდან. წარგიდგინე სტრუქტურის თანამშრომელებმა, რა უნდა გადამამოწმო? არ მაინტერესებს, ამ წამს ხო არ ხარ? რა არ რა გაინტერესებთ თქვენ და რა არა, ეგ ჩემ ინტერესში არ ჯდება. მანქანიდან გადმოდი. პროკურატურა სანამ არ მოვა, მე არ ვაპირებ გადმოსვლას მანქანიდან. მე ისეთ პიროვნებასთან საუბარს არ ვაპირებ. კი ბატონო. დიახ, მიდი იზალადეთ. წინასწარ დაკავების ავტოში. თქვენ მინისტრი ხო ხართ, ხო ესწრებით? აა, წინასწარ დაკავების იზოლატორში? კარგით, დიახ, გადამიყვანეთ. გადაიყვანეთ დადრო. კი ბატონო, გადამიყვანეთ. სახით მანქანის. ტაქტიკური ქანიდან მე ხელი დაკლებს და დავაწყებ ჩემს ძემ და მიდი. კი ბატონო, გადამიყვანეთ. დავუმორჩილო ბუბა ერთ-ერთი დანაშაული წავედი. რო იცი. მაგნიტო ა და კი ბატონო, კი ბატონო. სასამართლოს ვითხოვ კიდევ. ადვოკატი მჭირდება? მე ნუ მთხოვ. მე თქვენ ვინ ხართ საერთოდ, იგიც არ ვიცი, ვერ გაგიკვევიათ ქუჩაში ხართ თუ სამსახურში. ვერც გაიგე. გამოვაღებ მანქანის კარებს და ჩავსვავ ინდივიდს. აუ, მაიცა ერთი წუთი ბიჭებო, ბიჭებო. ამა ერთი კაცი საწოლ იყენე უკან. თქვენ რო გადმოგაყოლოთ, უკან. ხო არ გაქვთ, გაღვიცვალოთ. საწოლი და ჩაგი.